დღეს დილით სტარტია იღო რალიში მოყვარულთა საქართველოს ჩემპიონატის პირველმა ეტაპმა. მონაწილეთა 30-ამდე ეტიპაში დილის 11 საათზე მტკვრის მარცხენა სანაპიროდან დაიძრა. მათ თბილისის უბნებსა და მის შემოგვარენში სხვადასხვა ტიპის დაბრკოლებების გადალახვა და თამაშების გამოცნობა 6 საათის განმავლობაში უნდა მოახერხონ. რალის მსვლელობას პროფესიონალი მსაჯები ხელმძღვანელობენ გამარჯვებულს კომპანია ვისოლ ჯგუფის საჩუქრად აპის საწოს და ვისოლ ავტო ექსპრესისთან ფრანგულ ტოტალის საავტომობილო ზეთებს გადასცემს. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ყველა მოასპარეზა ვისოლის საწვავითი ასპარესებს, ვისოლის ხარისხიან საწვავითი ასპარესებს. ჩვენ დავაწესეთ იტალიური აპი მათთვის, ვინც დღეს გაიმარჯვებს. გარდა ამისა, ვისოლის შვილობილმა კომპანიამ, ვისოლის ავტო ექსპრესმა, ტოტალისა და ფინას საავტომობილო ზეთები დააწესა მათთვის, ვინც დღეს გამარჯვებული იქნება. ყველა ვინც აქ მონაწილეობს, ჩემს არით ყველასთვის ეგ არის რაღაც ნაწილობრივ ცხოვრების აზრი რა, იმიტომ რომ ყველას გვიყვარს ძალიან ექსპორტი. მიყვარს ავტოსპორტი ზოგადად, ძირითადად ოფროუდის მოყვარული ვარ, მაგრამ ეს შეჯიბრით საკმაოდ საინტერესო იყო ჩემთვის და ვფიქრობ, რომ კარგი შედეგი უნდა ვაჩვენო და რა ვიცი, მაქვს მოგების იმედი.